გურიტი იყო და არა იყო რა. იყო ერთი გურიტი, ცხოვრობდა თავისთვის ერთ ხეზე. ერთხელ თავისი ბარტყების საჭმლისათვის შორს მოუხდა წასვლა. ბოროტმა კაცმა ამ დროს ბარტყები ამოუსხა ბუდიდან და შინ წაასხა. დაბრუნდა შინ გურიტი და შვილები ბუდეში აღარ დახვდა. დააღონდა მწარედ. წავიდა ბარტყების საპოვნელად. შემოეყარა მამალი. გურიტო, გურიტო, სად მიფრინავო? შვილების საპოვნელადაო. მეც შენი მშველელი ვიქნებიო. ძალიან კარგიო. იარეს და ახლა მახათი შემოეყარათ გზაზე. გურიტო, გურიტო, სად მიფრინავო? შვილების საპოვნელადაო. მეც შენი მშველელი ვიქნებიო. ძალიან კარგიო. დაედევნა უკან მახათიც. იარეს და ახლა ფილთაქვა შეხვდათ გზაზე. გურიტო, გურიტო, სად მიფრინავო? შვილების საპოვნელადაო. მეც შენი მშველელი ვიქნებიო. ძალიან კარგიო. გამოუდგა უკან ფილთაქვაც. ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, ბოლოს შემოეყარათ ვირი. გურიტო, გურიტო, სად მიფრინავო? შვილების საპოვნელადაო. მეც შენი მშველელი ვიქნებიო. ძალიან კარგიო. დაედევნა უკან ვირიც. მივიდნენ ღამით ერთ სოფელში. დაუხდეს ყური. ერთი სახლიდან პატარა გურიტების საცოდავი ჭივილი შემოესმათ. ყველანი ამ სახლთან მივიდნენ და საომრად მოემზადნენ. ვირი კარებთან აიტუსა. მახათი კარებიდან შეძვრა, სხვანი ერთდოდან ჩავიდნენ სახლში. მამალი ბუხრის თავზე შეფრინდა. ფილთაქვა ნაღვერდალში ჩაეფლო. მახათი ბუხრის პირას დაერჭო. გურიტი გალიასთან მიფრინდა თავისი ბარტყების გამოსაშვებად. ამასობაში გლეხს გამოეღვიძა. წამოვარდა ზეზე, ბუხართან მივარდა, ცეცხლი უნდა დაენდო. ამ დროს ფილთაქვა გასკდა და გლეხს ნაღვერდალი თვალებში შეაყარა. მახათი ბარძახში შეერჭო. მამალმა ზევიდან დახტივლა. გლეხი შეშინდა, გარეთ გამოვარდა. აქაც ვირმა ერთი ღონიერი წიხლი ჰკრა და გონება სულ დაუბნია. ამასობაში გურიტმა გალია გაუღო თავის ბარტყებს, შეისხა მხრებზე და ბუდისაკენ გააქარა.